რაც არის მიღებული ხო თქვენს ოჯახში თქვენ თავად რასაც ამბობთ ხოლმე თქვენი ახლობლები ფულთან დაკავშირებით ეს არის ის პროგრამები რომლის მიხედვითაც ფულთან ურთიერთქმედებთ და ფულთან ვაწყობთ ჩვენს ურთიერთობებს ჩვენი ისტორია და ჩვენი წარსული უყურეთ ჩვენ ყველა საბჭოთა კავშირის შვილები და შვილიშვილები ვართ რომლებიც არს რომელიც არც თუ ისე საკმარისი ფული არ არსებობს ბიძო მითხრა ბარაკა არ აქვს ფულსო ცუდია რა თქმა უნდა ნათი ახალ მთვარეს ფული უნდა დაანახო და მეტი გექნებაო. ანუ გაუყურეთ, ზრდად მთვარეს ფული უნდა დაანახო, ეს ერთგვარი ასეთი ეს არის ცრურწმენა დავარქვათ, ჩოულება დავარქვათ. თუ კი ადამიანი ამას დააჯერებს თავის თავს, რომ ეს ასია ნებისმიერი ასეთი ნიშანი, ხო? ეს არის ის რომ საკუთარ თავი დავაჯერეთ. მე რაღაცა რეალურად მომხდარ სიტუაციას დაუკავშირეთ, შავი კატა ექნება ეს ზრდადი მთვარე თუ კიდევ სხვა რამე და დავაჯერეთ საკუთარი თავი, რომ ეს ასია. ვისწავლე მადლობის თქმა, როცა ვხარჯავ, რომ არ შემეშინდეს, როცა ვხარჯავ. ანუ გავცემ მადლიერებით და ვიღებ მადლიერებით, ხო? მე ასე ვამბობ ხოლმე. ოკეი. და დაუბრუნდები ისევ თემას. ესე იგი, უახლოესი წარსული ვისაუბრეთ, რომ უახლოესი წარსული არის უამრავი შემზღუდველი პროგრამის მომცემი ფულთან დაკავშირებით, ხო? იმის წინა პერიოდი რომ განვიხილოთ, საბჭოთა კავშირის პერიოდი, ხო? მე მაგალითად ცხოვრობდი უკვე საკმაოდ ზრდასრული ვიყავი საბჭოთა კავშირის პერიოდში. და წინა თაობები მითუმეტეს. და საბჭოთა თუ კი თქვენ არ გიცხოვრიათ, ვთქვათ, ახლა ვიღაც 20 წლის არის, ან თუნდაც 30-ის, ხო, საბჭოთა კავშირში არ უცხოვრია, მაგრამ თქვენმა მშობლებმა ხომ მიცხოვრეს, ბებიაბაბუებმა ხომ მიცხოვრეს და ის მოცემულობა, რაც არის ხოლმე ასეთ მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით, ის მემკვიდრეებში, შთამომავლებში იდება. ხო, ის წინაპრების ენერგიასთან და წინაპრების გენეტიკასთან ერთად ასევე გადადის ადამიანებში, ხო? ეს ფსიქოლოგიური მომენტებია, ფსიქოლოგიური ნიშანთვისებები, ფსიქოლოგიური განწყობები. დაუყურეთ, რა ხდებოდა საბჭოთა კავშირში. საბჭოთა კავშირში იყო ძალიან დიდი სირცხვილი, რომ ადამიანს სდომებოდა ფული, რომ ადამიანს სდომებოდა, რომ ყოფილიყო მდიდარი, რომ ადამიანს ქონოდა სწრაფვა ფულისაკენ. ეს იყო ძალიან დასაძრახი ამბავი. ეს ყველა ჩვენ ვიცით, ხო? მომდევნო მომენტი. ესეც თავისთავად, ხო? თუ კი ბებია, ბაბუა, დედა, მამა ამ აზრით და ამ იდეოლოგიით იზრდებოდნენ, ჩამოყალიბდნენ, იცხოვრეს, ხო, რომ ბევრი ფული რო გინდოდეს, სირცხვილია, ბევრი ფული სიმდიდრისკენ რომ ილტოდე, ეს რაღაცა ძალიან ცუდის მაჩვენებელია, ხო? და ესეც მადლობა, მადლობა, კარგად გადმოგვეცა, ხო? და კიდევ იმის წინა პერიოდი, იმის წინ პერიოდი, ანუ რევოლუცია და მოგეხსენებათ, ანუ ის რის თქმა მინდა იცით, რომ ისტორიულად ძალიან დატვირთულები ვართ ჩვენ, საბჭოთა კავშირის შვილები და შვილიშვილები, ხო? პოსტსაბჭოთა ხალხი ძალიან დატვირთულები ვართ, აი ისტორიულად ამ კუთხით, რომ ფული სიმდიდრე ცუდია. და ესე იგი, აი გავიარეთ 90-იანები, გავიარეთ საბჭოთა კავშირის რამდენი ხანი არსებობდა, 70 თუ რამდენი წელი, ხო? და მივედით 19 საუკუნის ეს აბოდიში, 20 საუკუნის დასაწყისი, ეს არის რევოლუცია, საბჭოთა რევოლუცია და გაკულაკება. გაკულაკება. და ესე იგი, არ არსებობს ადამიანი პოსტსაბჭოთა სივრცეში, რომელიც ან რომლის წინაპრები, რა თქმა უნდა, ან გააკულაკეს,
an გამკულაკებლები იყვნენ, anu ფაქტობრივად მთელი საზოგადოება, მთელი ადამიანები, ხო, რაოდენობა დაყოფილი იყო ორ ნაწილად, ისინი ვისაც აკულაკებდნენ, anu ვისაც ქონებას, ფულს, სახლკარს ართმევდნენ და შესაძლებელია ვიღაც გადარჩა, მაგრამ ნუ დაკარგა ეს თავისი სიმდიდრე და შესაძლებელია ვიღაც ემსხვერპლა კიდევაც ამას, ხო? Da, aris meore națiile romelici, kibaton, tweeton ar da zaral, dar imitor masar art, imitor masara periar conta, magram. Am porut mokmedeba și monațiile opta. Da, energetic ulat, tolpasi, energetic ulat, desna irat șau de badamiani, is scoeplia tu mozaladia, oriveșem trăuași. Da, genetic urat, oila ciuentagan și da, devs informația emisie sa hebrom, puli, aris, zalian didi saptre, da puli aris zalian didi ubedurebista negativi scamunțevi. Da, ai es, ase, ase, naira, da, honzulebi. Istoriulat, genetikulat, energetikulat, ჩვენი პირადი გამოცდილება, ჩვენი მშობლების გამოცდილება, ბებია ბაბუების, მათი მშობლების გამოცდილება, ხო? ესეც ერთგვარი მუხრუჭი არის იმ გზაზე, რომელსაც იმ სიმდიდრისაკენ მიმავალ გზაზე, ასე ვიტყვი.